გამარჯობათ ხალხო, ესე იგი ახალი ვიდეო Skin Club-ზე. $600 გვაქვს და ამ $600 თუნდა მოიგოთ ის დრაგონგორი. ესე იგი ნახოთ რა იქნება. წინაზე მე მგონი უყოთ მაგისროლა თუმაშლები. ამის სამი ამით დავიწყოთ. სუსტად აღარ მახსოვს რომელიღაც მაგისროლა, რაღაცა ნაცრისფერი. ავე ე ფერი ვერდავ პროფიტით და ლა ჩამოვიდეთ აქ საინტერესო ყუთებია ბევრად. აი აქ ის კლაჩ, აი მოდი ეს პრო გავხსნათ ისევ იქნებ გაგვიმართლოს იქნებ იქნებ ისევ წამოიღოს რამე. $27-იო ბიჭო. როგორ პროფიტი? მეგონი რაღაცა შობა. ერთი სტაიგერ თუ ზიდაკდე. $59-ის მინუსი როგორ ყונה არაფერი არა ვაფშე. ხო, ერთი კაი გაისო, ერთი კაი გაისო. ეს კლოდი სპეციალურად დას რო წააგო იმენ. ის დავსევ. გადავიდეთ ხო ყოთი გავხსნით. აი ხა უკვე დაგომინოს. თუ არ დაგვიგიდო. აი, ალბათ პეორი არ უნდა გახსნათ ეგ ყოთი, როგორც მივხვდი ხალხო. დავა, ამის იმედზე გო. ამის იმედზე ვარ ხე. თორე გლოკებით ვარ ცალსე იმენ. ხოს $26-იო? ერთი წუთით. ოკეი, ისეც გადავიდეთ ეს სუფასო გოქ. ერთი წუთი ახლა დაუყვე მე ამ кейსებს. $4-იო? აუშავს ბიჭო. ოღონდ ისეც გამახსნეინე. ანუ ვახსნე. გახსნელი რა უკვე შეიძლება. აბა მიდი. ეს ძვირიან გაიცო, ის ტაიგერ თუზი გაიცო. გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი. ვაი. ბიურჯერ გვაქვს აღებული ეს ხუთი. $7-ს. ოთხი. გონია რომ ამის გაისროს ეს. ეგზოტიკურად. აი და. აი $5 გაისროო ბეთლი. ვერაფერი ვერ დავაგდებ ბეთლში, შევიდეთ და join ha. დავაი. აქ ვაჯობეთ. აქ ერთნაირი დავაგდეთ და აი ეს ამ თავი. ვაჯობა. $50-იანი გავხსნათ ეს. გადავიდეთ. ყველა დავაგემსაც პროზე. აი, ლიტ, აი, ბიჭო, მიღადავები, რეებს აგდებს, მართლა ნამუსი არა აქ ამას. ნამუს. უსინტის. რამე და
$6 გავხსენით, $6 დააგდო. სად არის upgrade? ან მე ვიცი ისაც რომ მოვიგებ upgrade-ს. აუ, რამდენი ნაკავი გვაქვს. ანუ ზეოთ. $50 ნაკავი გქონია რაღაც. დავაი. 24% ცოტა არა, პირველი ვერ დავაგდო, კაი იქნება. დავაგდეთ. აი, ნიჩო. 57. 55 და 500-ში რა გადავცვალოთ. 25% კაი ბევრია, სხვათა შორის. ხოლმე. რაი ქანელებ, კაი რა. დაჟე აქეთაც რომ მოგვეტანა, აქეთაც ვერ ვიგებდით. ექსასი. შვიდასი შეგვიძლია, 750 დაჟე. ხოლ. ჩვენი. ჩვენი. არა. აუ, კაი, გთხოვს, გაჩერდე. ზედიზედ რამდენი ჩაწვა? შემდეგ ვიდეოში უეჭვალი მოვიგებ. ამან ისე ჩაწვა, ეხა ზედიზედ ესენი. რომ შემდეგ ვიდეოში უეჭვალი დავაგდებთ რა. იმიტომ რომ ეს ზედიზედ ბევრს რო გიწოვს, რაღაცა მეორე გაძლევს რა. დამღავებული მაქვს 10 ვიდეო ვაგებდი ზედიზედ და მეორე დავაგდეთ ის $5000-იანი აიტემი, რომელიც გავიტანე. და ლაიქით უეჭვალი, არხი გამოიწერეთ და შემდეგ ვიდეომ და ხალხო.